2020 წლის 6 მარტი, თბილისი. ინდოელი ძიუდოისტები ქართულ მწვრთნელთან მამუკა ყიზილაშვილთან ერთად თბილისში დაგეგმილი ტურნირისთვის ჩამოდიან. ქვეყანაში კორონავირუსის ეპიდემიის გამო სიტუაცია მალევე იცვლება. უქმდება ფრენები ყველა ქვეყნის მიმართულებით, რის გამოც ისინი უკან დაბრუნებას ვეღარ ახერხებენ. ოჯახის წევრების გარეშე დარჩენილი ახალგაზრდები მათთვის სრულიად უცხო ქვეყანაში, საცხოვრებელი ადგილის გარეშე რჩებიან. Orietas ოციწლის 28 ივნისი, კახეთი, ახმეტა. Თითქმის 4 თვე გავიდა რაც ქართულმა ძიუდოისტმა და მწვრთნელმა ჯასლინი ლინთოი და დევი თავის ოჯახთან ერთად ახმეტაში ჩაიყვანა. Საცხოვრებელი ადგილისა და საარსებო პროდუქტების გარდა მწვრთნელი ახალგაზრდებზე ყოველდღიურად ზრუნავს. Იმისათვის რომ ქართული ტრადიციული საკვები მათ წონაზე არაისახოს, მამუკა თავის სპორტსმენებს სისტემატურად ავარჯიშებს. 6 მარტს რო ჩამოვედით, ჩვენ 10 დღის განმავლობაში ვცხოვრობდით შევარდენი 2005, ეს არის ძიუდოს კლუბი. Არა 10 დღის ვარჯიშის შემდეგ პანდემიასთან დაკავშირებული პრობლემები დაიწყო და ჩვენი იქ დარჩენა უკვე იყო შეუძლებელი, იმიტომ რომ დაიხურა მთლიანად დარბაზი. Თული არჩევანის წინაშე დავდექი, რა უნდა მექნა ამ სამბოშთან ერთად. Ძნელი იყო გადაწყვეტილების მიღება და საბოლოოდ მოვიფიქრე ჩემ ოჯახთან ერთად, რომ ჩამოსულიყავით აქ კახეთში, ახმეტაში და იმ დროის განმავლობაში სანამ არ შეიძლებოდა ჩვენი უკან დაბრუნება, ყოფილიყავით აქ და აქ გაგვეკეთებინა ის საქმე, რასაც ვაკეთებდით და რისთვისაც ვიყავით ჩამოსულები. წარმოშობით მუმბაიდან ვარ. ვარჯიში 5 წლის ასაკში დავიწყე. დედაჩემი და მამაჩემი ორივე ძიუდოისტები იყვნენ. Мамука როგორც თავის შვილებზე ზრუნავს, ისე ზრუნავს ჩვენზეც. Ყველა პირობა გვაქვს იმისთვის, რომ ვივარჯიშოთ და თავი კომფორტულად ვიგრძნოთ. Თუ ხედავს, რომ ვარჯიში მეტი მოგდის, ცვლის ვარჯიშის ინტენსივობას და გვაძლევს იმის საშუალებას, რომ დავისვენოთ. Намасте. Мамука ყიზილაშვილი უკვე 3 წელია, რაც ინდოეთის ინსპირირებული სპორტის უნივერსიტეტის ძიუდოს მწვრთნელია. ინდოეთში დარჩენა მან ამ სპორტის სიყვარულისა და ახალგაზრდების დიდი პოტენციალის გამო გადაწყვიტა. 2016 წელს რიო დე ჟანეიროს ოლიმპიური თამაშების შემდეგ მივიღე შემოთავაზება, რომ წავსულიყავი როგორც ძიუდოს მწვრთნელი. Თავიდან იყო ჩემი მხრიდან მოთხოვნა, რომ მხოლოდ 2 თვის განმავლობაში შემეძლო წასვლა, დარჩენა, ნახვა რა ხდება, როგორ არის და მაგის შემდეგ მიიღო გადაწყვეტილება, დარჩენილიყავი თუ არა. Იმდენად საინტერესო იყო ის პროცესი და იმდენად კარგი თაობა მოდიოდა, რომ გადავწყვიტე დარჩენილიყავი და დღესდღეობით უკვე 3 წელია ინდოეთში ვცხოვრობ ჩემ ოჯახთან ერთად. Და ამ დროის განმავლობაში, რაც ჩემი თავით ვარ კმაყოფილი, რომ შედეგებიდან გამომდინარე საკმაოდ კაი შედეგებს მიაღწიეს ჩემო სპორტსმენებმა. Ეს არის აზიის ჩემპიონატზე ოქროს მედალი, ვერცხლის მედალი, ბრინჯაოს მედალი. ვარჯიშის გარდა ინდოელ სპორტსმენებს მთელი დღის განმავლობაში სხვა დამატებითი საქმეც რომ ქონოდათ და ამავდროულად დრო ხალისიანადაც გაეტარებინათ, მამუკა პატარა ფერმისა და ბოსტნის გაკეთება გადაწყვიტა, სადაც მათ კარტოფილი, მკიტრი და პომიდორი მოჰყავთ. დღეში ორჯერ მწვრთნელთან ერთად ვარჯიშობ. ვარჯიშის შემდეგ შუა დღეს მდინარეზე მოვდივართ. Სულა ჩვენთვის ძალიან კარგია. აქ ძალიან მოგწონს. მამუკას დახმარებით გავაკეთეთ ჩვენი პატარა ფერმას. ყავს ღორები, ქათმები და ძროხები. მათი მოვლა დიდ სიამოვნებას გვანიჭებს. ძალიან მიხარია სოფელში ყოფნა. თავს ისევ გრძნობ როგორც საკუთარ სახლში და ოჯახმაც საკუთარი შვილივით მიმიღო. თავისუფალ დროს ბევრ ამეს ვსწავლობ. მაგალითად, როგორ მოვთიბო ბალახი. Როგორ მოუწვლო ძროხა, როგორ გავაკეთო საჭმელი და ასე შემდეგ. ახმეტაზე შეყვარებულ ახალგაზრდა სპორტსმენებს განსაკუთრებით კახეთის ბუნება, ჰაერი და ქართული კერძები მოსწონთ. მამუკასთან და მის ოჯახის წევრებთან ურთიერთობამ სპორტსმენებს ბევრი რამ ასწავლა, მათ შორის ქართული ენაც. აქ ყოფნის დროს მივიღე დიდი გამოცდილება და ვისწავლე რამდენიმე ქართული სიტყვა და წინადადება. გამარჯობა, როგორ ხარ? კარგად, შენ and more.
გაიტრიე things about მაგის გარდა ვისწავლე ქართული საჭმელების მომზადება, მათ შორის ხინკლისა და ხაჭაპურის. იმდენად მომწონს საქართველოსი ყოფნა, რომ მინდა ამ ქვეყანასთან ურთიერთობა მქონდეს. სიამოვნებით ვიყიდი პატარა ნაკვას და ვიცხოვრებდი აქ. ახმედა ძალიან ლამაზი მხარეა. მომწონს აქაური ჰაერი, ბუნება და შეიძლება ითქვას აქ ყველაფერი მომწონს. Mamuka თავის სპორტსმენებზე დიდ იმედებს ამყარებს. Ერთ-ერთი წარმატებული ძიუდოისტი, რომელიც მასთან იმყოფება, 22 წლის ჯასლის საინია, რომელმაც 66 კილოგრამიან წონით კატეგორიაში 2019 წელს გამართულ სამხრეთ აზიურ ჩემპიონატში ოქროს медаლი მოიპოვა. ასაკის მიუხედავად დიდი პერსპექტივა აქვს 14 წლის თოი ჩანამპასაც. ქართველი ძიუდოისტი მას 2024 წლის პარიზის ოლიმპიური თამაშებისათვის ამზადებს. La tocmai unde a câine ertertii colazit armatebuli, romelit olimpiul tamașebiș tu sem zadeba aris. Samo za 6 kg smoci dau sportsmeni, romelit čemtaneta taris, igi zalian armatebuli sportsmeni ikneba, samo maulot, tauisi nebishopidan, tauisi potenciali zalian magali auksta. Magitomats mohta da mindoda ro kheli shemeqo chamosuliqo chven kveqanashi da es borebi gaguevlo ertat. Chemi otsneba da mizania ro olimpiuri chempioni gavxde da 2022. Egre miqole tsatakhani? Chemi mtsrtneli amistvis qualapers aketebs da shesabamisat mets qualapers vaketeb imisatvis rom is kmaqopili igos. Is chemtvis mkholod mtsrtneli ar aris, is emqavs rogorc sakutari mama. Sportsmenების ვიზიტი საქართველოში ხანგრძლივი აღმოჩნდა. ჯასლის საინი სპეციალური ნებართვით თავის სამშობლოში 30 ივნისს გაბრინდა. დანარჩენი ორი სპორტსმენი კი ჯერჯერობით ახმედაში, იძულაშვილების ოჯახში რჩება.